Pagratis Tadris, როგორც ერთიანობის სიმბოლოზე გამახვილეს ყურადღება სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებმაც, რომლებიც დღეს ქუთაისში შეიკრიბდნენ. Tadris კურთხევის ცერემონიას ხელისუფლების წევრებთან ერთად თითქმის ყველა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი ესწრებოდა. Აქ იმყოფებოდნენ კოალიცია ქართული ოცნებიდანაც, თუმცა ქუთაისში დღეს არ გამოჩენილა კოალიციის ლიდერი ბიძინა ივანიშვილი. Საქართველოში დაპირისპირება ქართველებს შორის აღარ უნდა იყოს. Მიუხედავად იმისა, რომ პოლარიზებულია საზოგადოება არჩევნების წინ, მაინც ყველა ვართ საქართველოს შვილები. Და პატრიარქის მოწოდებასაც, მისი ლოცვითაც მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ქვეყანა ძალიან წარმატებული ქვეყანა იქნება და იმიტომ ვართ ყველანი აქ ხეს. Ეს არის აქ დიდი ადამიანური სამოქალაქო სოლიდარობის გამოვლინება. Მოვედი ძალიან დიდი ხალისით დევანდელ დღეზე, ბაგრატის ტაძრის კურთხევის დღეზე. ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. ბატონო ბიძინა, არ ვიცი, არა. დიდი ალბათობით არ იქნება. ჩვენ ვართ დედა ეკლესიის და პატრიარქის სულიერი შვილები, აქედან გამომდინარე ლეიბორისტული პარტიას არ შეეძლო არ გამოხმაურებოდა პატრიარქის მოწოდების და ამ დიდებულ დღეს არ მოსულიყო აქ, რათა პატივი ეცა მართლა აი ამ უდიდესი სიწმინდისათვის, როგორიც არის ბაგრატის ტაძარი. Თელ საქართველოს და რა თქმა უნდა პირველ რიგში ქუთათურებს ულოცავთ. დღევანდელ დღეს მართლაც საუკუნებრივი ბრძოლის და შრომის და ლოცვის შედეგი არის დღევანდელი დღე. Და მადლობა ღმერთს, რომ მისი უწმინდესობის ლოცვა კურთხევით უპირველეს ყოვლისა და ჩვენი თაობის ძალისხმევით აღდგა ეს ტაძარი. Და ღმერთმა ქნას, რომ ამ ტაძარში აღვლენილი ლოცვა ჩვენი ქვეყნის გაერთიანებისთვის, გამთლიანებისთვის საფუძველი გახდეს კიდეც ქართველების ერთობის. პოლიტიკოსებს ევალებათ, რომ ემსახურონ ქვეყნის ინტერესებს, ხალხის ინტერესებს და ხალხის ინტერესია, რომ იყოს არა ესეთი დაპირისპირება, არა ურთიერთბრძოლა და სამოქალაქო დაპირისპირების ძალიან სახიფათო ტენდენციები, არამედ იყოს იმის შესაძლებლობა, რომ იყოს ცვლილება, მაგრამ იყოს აუცილებლად მშვიდობიანი ფორმით. ეროვნული დემოკრატები ყოველთვის ცდილობთ შევასრულოთ პატრიარქის კურთხევა. Მაგრამ ეს შემთხვევა არის მაინც განსაკუთრებული შემთხვევა, იმიტომ რომ ბაგრატის ტაძრის აღდგენა არის სიმბოლო ერთიანობის, საქართველოს ერთიანობის და ჩვენ პირადად მე არაერთხელ ვიტყვამს, რომ პოლიტიკოსებს შორის ურთიერთობა არის ოპონირება, კონკურენცია და არამტრობა. Დღეს ყველანი ერთად ვართ, ვინც არის, არა? ეს ძალიან მისასალმებელია და დიდი საქმეა. ბაგრატის ტაძარი ჩვენთვის არის მართლა საქართველოს ერთიანობის სიმბოლო, ჩვენ მოვედით იმისათვის, რომ იყოთ ჩვენ ხალხთან ერთად და ვიყოთ ეკლესიის სიახლეში. დღეს არის ძალიან ამაღლებული დღე და ჩვენ ყველაფერზე მაღლობდგებით. დღეს მეთუმეტეს პოლიტიკურ ყოფიერ საკითხებზე, რომელიც ზოგჯერ სამწუხაროდ ძალიან ართულებს ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებას. დღეს დიდი დღეა, ბაგრატის აღდგენილი ტაძარია და თითოეული ჩვენთაგანი ვფიქრობ ბედნიერად გრძნობს თავს, რომ ამ დღეს ესწრება და ამ კურთხევას ესწრება.